ხო, აჭარას ყავს კიდე აქ მეორე წარმომადგენელი და ამდენად 65 კილოგრამი დაპირისპირება წითელი ფორმით თქვენ წინაშე გახლავთ. აჭარელი ანრი გოგუაძე და მისი მეტოქე არის რატი რევაზიშვილი გორიდან უგზას ხირელის კლუბი. აჭარას შანსი აქვს მოვლენას კი უსწრებ წინ, მაგრამ თეორიულად შანსი აქვს აჭარას მეორე ოქროს მედალი მოიპოვოს და დაეციოს გორს, თუმცა კიდევ ერთხელ გიმეორებთ რომ კონდური ჩათვლა ცალკე სვანაერი პრინციპით ითვლება, ჩვენ ასე ვთქვათ ოლიმპიური პრინციპით მიყვებით, სადაც ოქროს მედლები არის გადამწყვეტი. აქ ორი ქულა უკვე ძალიან სწრაფად მოიპოვა რევაზიშვილმა გორელმა სპორტსმენმა და ჩობჯეინიდან კარგი ჭიდაობა, ერთი დაატრეალება ფეხებიდან ჯვარედინი მოვლებით, კიდე შეუძლია მეორეც დაატრეალოს, თუმცა ძალიან დიდი ჯაფაკი დასჭირდა ამისთვის, მაგრამ ბიზანს მაინც მიაღწია 6-0. კიდე შეიძლება აი ასეთი ენერგიის კოლოსალური გაღების ხარჯზე კიდე მე-3 დაატრეალებაც. თუმცა უკვე ეს ვეღარ შეძლო, ცოტა დაღლა დაეწყო რევაზიშვილს, მაგრამ მისასარგებლოდ უნდა ითქვას, რომ კარგი ჭიდაობა გვაჩვენა. აქ კი ხა გოგუაძე ფეხს იტკიებს, იმედია რომ ტრავმა არ იქნება სერიოზული. ჯერჯერობით პირველი პერიოდის დამთავრებამდე რჩება 43 წამი და 6-0 ასეთი ანგარიშით იგებს რატი რევაზიშვილი. წამოდგა ფეხზე გოგუაძეც, საბედნიეროდ არ არის ტრავმა სერიოზული, ხელს არ უშლის მას ჭიდაობაში და დაიწყო განახლდა შეხვედრა. განახლდა შეხვედრა, რომელსაც რატი რევაზიშვილი 6-0 უპირატესობით 6-0 უგებს ანრი გოგუაძეს. ხა გოგუაძემ შეძლო მისი ხიდან აყავდა, შემდეგ უკვე წელშიც შევიდა და დაფიქსირება გააკლია, ქვევით ჩაყვანა, რაც დროის საქმე იყო და კიდევ მოჩა ჩაიყვანა, 6-2 გახდა ანგარიში რევაზიშვილის სასარგებლოდ. ამასობაში უკვე პირველი პერიოდის ციწურებამ საჯმად შეხვედრა გააჩერა, 5 წამი რჩება პირველი პერიოდის დასრულებამდე. დასრულდა პირველი პერიოდი და დაიწყო შესვენება. თუმცა აქ გოგუაძე ისევ სამედიცინო დახმარებას ითხოვს და უწევენ კიდეც მას ექიმები. თქვენ კი შეგიძლიათ საინტერესო მომენტებს მიადევნოთ თვალი, რომელიც ამდენჯერმე იყო ამ შეხვედრაში. სწორედ ამის დამსახურება 8 ქულა ერთ პერიოდში. ეს ძალიან კარგი გენობეტრიაშვილი აკეთებდა ერთ დროს ამას, ძალიან კარგად ახალგაზრდებში, ძალიან ეფექტური ილეთი არის, აღურებლადაც კარგი არის, თუმცა ხა დიდი ფიზიკური მომზადება და ძალა და ენერგია ნამდვილად ჭირდება კი. დასრულდა შესვენება, აქ რევაზიშვილი შემოდეს დაგვიანებით, მაგრამ საჯმა უკან მიაბრუნა შესამშრალებლად. შემოვიდა ისიც და იწყება მეორე პერიოდი, გადამწყვეტი და დასკვნითი პერიოდი. ეს გახლავთ კიდევ ერთხელ გეტყვით 65 კილოგრამის ფინალი. წითელი ფორმით გახლავთ ანრი გოგუაძე აჭარა, მისი მეტოქე არის რატი რევაზიშვილი გორი ნუგზას ხირელის კლუბი. ხა რევაზიშვილსაც ჰქონდა კარგი შანსი, რომ
ილეძე გადაეყვანა, მაგრამ თავს ჯერჯერობით გოგუაძე წარმატებით იცავს და საბოლოოდ ბოლომდე დაიცვა საჯმა დგომში გააგრძელებინა შეხვედრა. აჭარლები მოუწოდებენ თავის შეგეც იჭიდა და ცოტა ზედმეტადაც კი მოუვიდა აქ თავზე ჩამორტყმა. ის გაყვანისთვის შენიშნა მისამ საჯმა გოგუაძეს, გოგუაძემ თავის მხრივ აპელირება გააკეთა, რომ მეტოქე თითქოს თითებს უჭერდა. ორმოცდახუთი წამი ასპარეზობის დასრულებამდე ანგარიში გახლავთ 6-2, პირველი პერიოდისა არის ეს ანგარიში, მეორეში ჯერჯერობით ქულა არ გაკეთებულა. გოგუაძე ახლა კისრუზეცა და ჩახტომა და წამოღება, მაგრამ არ გამოუვიდა. თუმცა აი ახლა ჩააგდო ჩობჯენში, ორი ქულა მოიპოვა 6-4 და შეიძლება დაატრეალოს კიდეც აქედან. თუ ეყოფა ამისთვის ძალა. 6-4 ჯერჯერობით ასეთია ანგარიში. 19 წამი შეხვედრის დამთავრებამდე საჯმა უკვე კარგ ახლის წინ რამდენიმე წამის წინ მისა შეჩერების ნიშანი, მაგრამ აი ხა ორივე წვრთნელებს ორივე ბანაკს მოუწოდა საჯმა რომ დაწყნარდნენ. ორივე მხარე ფეხზე დგას და ძალიან ემოციურად ხომაგობენ, თავიანთ შეგირდებს. ისევ შეტევაზე წასვლას ცდილობს გოგუაძე, მაგრამ რევაზიშვილი კარგად იცავს თავს და არ აძლევს ამ საშუალებას, მაგრამ ეხა თუ ფეხები გაითავისუფლა, ოღონდ ძალიან არა ჩაუჭირა რევაზიშვილმა ფეხები და გოგუაძემ ცოტა არ იყოს ბოლოს ცოტა უხეშადაც მოექცა თავის მეტოქეს. ახლა ძალიან ემოციურად განიცდის ამ წაგებას, ცნობები ცდილობენ რომ დააწყნარონ, მაგრამ ასეა თუ ისე საქართველოს ჩემპიონი გახდა გორელი რატი რევაზიშვილი, რომელმაც 6-4 დაამარცხა თავისი მეტოქე. ვერცხლის მედალს კი მიიღებს ანრი გოგუაძე. ჩვენ ახლა გვექნება 60 კილოგრამში დაჯილდოების ცერემონიალი, 60 კილოგრამში, სადაც